ილია ჭავჭავაძის დაბადებიდან 180 წლისა და გარდაცვალებიდან 110 წლის აღსანიშნავად ორგანიზაცია ეროვნული იმპერატივისა და ქუთაისის მერის კულტურის სამსახურის ორგანიზებით საქველმოქმედო კონცერტი გამართა და გამოფენა მოეწყო, სადაც პირველად დღემდე უცნობი ნამუშევრები იქნა ნაჩვენები. საღამო ოპერის თეატრში მოეწყო და მას სკოლის მოსწავლეები და კადეტთა ლიცეუმის კურსანტები ესწრებოდნენ. ელს არის ილია ჭავჭავაძის 180 წლის იუბილე. ჩვენი ორგანიზაცია ეროვნული იმპერატივი აღნიშნავს ამ იუბილეს და საქართველოს რეგიონების მასშტაბით და ორმაგაც ასიხარულა, რომ ამ პროექტის ასე ვთქვათ დაწყება და პირველი ნაბიჯი ეს არის სწორედ ქუთაისში. ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია მსგავსი ეროვნული სახელმწიფოებრივი პროექტების და ღონისძიებების განხორციელება, ზოგადად საზოგადოების მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებისთვის და რა თქმა უნდა უდიდესი ქართველი ავტორიტეტის ილია ჭავჭავაძის უკვდავსა. სპექტაკლის რეჟისორი, სცენარისტი და მუსიკის ავტორი გახლავთ გიორგი ცაავა. ილია ჭავჭავაძის დაბადებიდან 180 და გარდაცვალებიდან 110 წლის იუბილეს მიეძღვნა. რა ვიცი, მე მგონი ნორმალური და კარგი სპექტაკლი არის.